ერთეზია სანახაჩეთიან ნემსოვარ მემღით არსებას და ციგრთა ამალედი ერორდასატან უმ აისორ ეზეს გბარმან თეურენ მეგეკელ დასარავნოვ მენ გაისორ გნალუენ გერკუტარ არანჩინ დეღ მენ გართენეკელენ მენ გიეკელენ არიშტა პატრასტელუ ევ აინ ჰამტესელუ ნაიეკ მენ კინჩქან არიშტა ენ პატრასტელ ინსტებუმე შატ ჰამეხკე ესტაცვი ის გიეკრორც დეღ მენ გნალუენ კასხალდიდარენ დიტელ ასტხერინ მეც ჰერადიტაკოვ აიშტეხ შოთ გეღეცი კესარანე მე არის თან არქენ პატრასტე ჰიმა მენ კაინც გამტესენკ აჰა ევ აინ ეგეკ ფორცენკ შოთ ამეღე ეს არქენ გერა შოთ ამეღერ აიშტეხ კან თუთაბნერ ჰიმა მენ კარტენ ნესტეცენკ მე ერთოვაინე Հիմա մենք եկանք եկեղեցին։ Նայեք։ Մենք արդեն դուրս եկանք եկեղեցուց։ Հիմա մենք գնում ենք քայլարշավի։ Նայեք ինչ գեղեցիկ տեսարան է։ Նայեք ինչ գեղեցիկ դեղին տերևներ են։ Նայեք ինչ գեղեցիկ եւ մեծ աստղադիտակ է։ Դե ինչ, այսօր այսքանը։ That's it, you want.